თავი მეექვსე. როგორ ბედავს რომელიმე თქვენგანი, თავისი ანთან დავარო მაქვს სამართლის ძიებას უსამართლოებთან და არაწმიდებთან. ნუ თუ არიცით, რომ წმიდანები განიკითხავენ წუთისოფელს, ხოლო თუ თქვენგან განიკითხება წუთისოფელი, განამცირე საქმეთა განკითხვის ღირსნი არა ხართ. ნუ თუ არიცით, რომ ანგელოზებს განვიკითხავთ, მით უმეტეს ყოფით საქმეებს, თქვენ კი, როცა ყოფითი საქმეები გაქვთ, თქვენს გამკითხველებად მათაყენებთ, ვინც არაფრად არის მიჩნეული ეკლესიაში. თქვენ და სამარცხვინოდ ვამბობ ამას. ნუ თუ თქვენში ერთი ბრძენიც არ მოიპოვება, რომ თავის ძმებს შორის დავის განსჯა შეეძლოს, მაგრამ ძმა ძმას ედავება და თანაც ურწმუნოთა წინაშე. ისიც მეტად დამამცირებელია თქვენთვის, რომ ერთმანეთს ედავებით. რატომ არ არჩევთ უსამართლობის სატანას? რატომ არ არჩევთ დაზარალებულად დარჩენას? მაგრამ თქვენ თვითონ ექცევით უსამართლოდ და ართმევთ თანაც თქვენს ძმებს. განაარიცით, რომ უსამართლონი ვერ დაიმკვიდრებენ ღმერთის სამეფოს. თავი არ მოიტყუოთ, ვერც მეძავნი, ვერც კერპთაყვანის მცემელნი, ვერც მრუშნი, ვერც დადედლებულნი, ვერც მამათმავალნი, ვერც ქურდნი, ვერც ხარბნი, ვერც ლოთნი, ვერც მლანძღველნი, ვერც მტაცებელნი ვერ დაიმკვიდრებენ ღმერთის სამეფოს. ასეთი იყო ზოგიერთი თქვენგანი უწი, მაგრამ განიბანეთ, მაგრამ წმიდა გახდით, მაგრამ გამართლდით ჩვენი უფლის, იესო ქრისტეს სახელით და ჩვენი ღვთის სულით. ყოველივე ნებადართულია ჩემთვის, მაგრამ ყველაფერი სასარგებლო როდია. ყოველივე ნებადართულია ჩემთვის, მაგრამ მე არაფერს დავემონები. საჭმელი მუცლისთვის, ხოლო მუცელი საჭმლისთვის. ღმერთი კი ერთსაც მოსპობს და მეორესაც. სხეული კი არის არა მრუშობისთვის, არამედ უფლისთვის, ხოლო უფალი სხეულისთვის. ღმერთმა აღადგინა უფალი და ჩვენც აღგვადგენს თავისი ძალით. ნუ თუ არიცით, რომ თქვენი სხეულები ქრისტეს ასოები არიან, განა ქრისტეს ასოებს ავიღებ და მეძავის ასოებად ვაქცევ? არამც და არამც. ანდა ნუ თუ არიცით, რომ ვინც მეძავს უერთდება, ერთი სხეული ხდება მასთან ერთად, რადგან ნათქვამია, იქნება ორი ერთ ხორცად. ხოლო ვინც უფალს უერთდება, ერთი სული იქნება უფალთან. გაიქეცით სიძვას, ყოველი ცოდვა, რომელსაც ადამიანის ჩადის, სხეულის გარეშია. მეძავი კი საკუთარი სხეულის წინააღმდეგ ცოდავს. ანდა ნუ თუ არიცით, რომ თქვენი სხეულები ტაძარია თქვენში მყოფი სული წმიდისა, რომელიც ღვთისგან გაქვთ და რომ თქვენს თავს არ ეკუთვნით, ვინაიდან ფასით ხართ ნაყიდნი. ამიტომ ადიდეთ ღმერთი თქვენ სხეულებსა და თქვენ სულებში, რომლებიც ღმერთს ეკუთვნის.